მოიმოქმენებთ, თუ პოლიცია გეტყვით, რომ აჩვენოთ თქვენი მობილური. უპირველეს ყოვლისა, იცოდეთ, რომ მათ უფლება აქვთ გათხოვონ ყველაფერი, რაც უნდათ, მაგრამ თუ მათ არ აქვთ ჩხრეკის ორდერი, თქვენ არ ხართ ვალდებული გამბლოკოთ თქვენი მობილური. თქვენ შეგიძლიათ თავაზიანად თქვათ, მე არ მსურს გაჩვენოთ ჩემი მობილური ტელეფონი, თუ არ გაქვთ სასამართლოს თანხმობა ჩხრეკის შესახებ. ხოლო თუ იგი ეცდება გამოიყენოს სახის იდენტიფიკატორი ან თითის ანაბეჭდი, მაშინ იცოდეთ, რომ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ სწრაფად თქვენი ტელეფონი და ის დაიბლოკება ისე, რომ ვერ შეძლებთ მის გამბლოკვას, სანამ პაროლს არ შეიყვანთ და ვერ გამოიყენებთ სახის იდენტიფიკატორს. რადგან ის დაცულია მეხუთე დონის შიფრაციით. ასე რომ დაიმახსოვრეთ, იყავი მშვიდი, თუ აყვებით ნერვებს და დაიწყებთ შეწინააღმდეგებას, ეს შეიძლება თქვენს წინააღმდეგ იქნეს გამოყენებული. დაიმახსოვრეთ, მარტივია, მე არ ვეთანხმები ჩხრეკის კანონიერებას და ეს შეგიძლიათ იმეოროთ რამდენჯერაც გსურთ. მეტი საინტერესო ინფორმაციისთვის გამოიწერეთ ჩემი გვერდი.